აერობულ და ანაერობულ ვარჯიშებზე ვისაუბრებ მედიცინის კუთხით, თუმცა არა ფიტნეს კუთხით, არამედ მედიცინის კუთხით, რა ვიცით ამ ვარჯიშებზე და რომელი უფრო მნიშვნელოვანია. პირველში განსხვავება რა არის? აერობული ვარჯიშების დროს, მაგალითად, ეს აერობულია სირბილი, ძუნძული სირბილი, სადაც ახენ საშუალო სირბილი, საშუალო სიმძლავრის სირბილი, სწრაფი სიარული, ცეკვა, აი ესეთი ვარჯიშები არის აერობული ვარჯიშები. ანაერობული ვარჯიშები არის მძიმეებს, როცა ეწევა ადამიანი და შტანგებით ვარჯიში და ესე. ან მძიმე დატვირთვით ვარჯიში არის ანაერობული ვარჯიში. განსხვავება ხა ფიზიოლოგიურად რა არის? ფიზიოლოგიურად არის, რომ აერობულის დროს მოიხმარება დიდი რაოდენობის ჟანგბადი და გლუკოზა, გლუკოზის ოქსიდაცია ხდება მოკლედ ჯამში, ნუ კრეფსის ციკლით და გამოიყოფა ენერგია წყალი და ნახშირორჟანგი. ეს არის აერობულის დროს. ანაერობულის დროს გლუკოზა იწვის ჟანგბადის გარეშე. ანუ გლუკოზა იშლება, გლუკოზის დაშლის შედეგად წარმოიქმნება ენერგია, წარმოიქმნება პირუვატი, მერე ეს პირუვატი გარდაიქმნება ლაქტატად და ლაქტატი გროვდება კუნთებში. ეს არის მექანიზმი ანაერობულის. აი ხა ეს ყველაფერი რო გადმოთარგმნოთ ჩვეულებრივ ენაზე რას ნიშნავს? პირველი და ყველაზე მთავარი ის არის აერობულის დროს, რომ აერობული ვარჯიშები გულ-სისხლძარღვთა სისტემას აუმჯობესებს, სისხლის მიმოქცევას აუმჯობესებს და მთელი რიგი დაავადებების, ქრონიკული დაავადებების რისკს ამცირებს, მათ შორის სიმსივნეების. და ძალიან საინტერესო კვლევა იყო, რაც სიახლეა რეალურად. და სიახლე რაში მდგომარეობს? სიახლე ის არის, რომ ინტენსიური აერობული ვარჯიშები, აი ეს გაიაზრეთ კარგად, ინტენსიური აერობული ვარჯიშები 72%-ით ამცირებს მეტასტაზური სიმსივნეების განვითარების რისკს. ძალიან დიდი სიახლეა რეალურად და მნიშვნელოვანი. ან და აი ჩემს უკან სპეციალურად ჩავსვი ესეთი ვიდეო, სადაც აი ეს არის შედარებით ინტენსიური აერობული ვარჯიშების მაგალითი, სადაც ნუ გაოფლის დონეზე როცა ვარჯიშობს ადამიანი, არა უბრალოდ ვთქვათ ჩქარნაბიჯის დადის, არამედ მაგაზე უფრო მეტი, უფრო ინტენსიური უნდა იყოს. და ინტენსიური აერობული ვარჯიშები 72% ამცირებს სიმსივნის რისკს. ხო. ეს დიდი ბენეფიტები ჯანმრთელობის ნაკლებად აქვს ანაერობულ ვარჯიშებს, თუმცა ანაერობულებს თავისი პლუსები აქვს, მაგალითად კუნთების ზრდა, ძალა, ძვლის სიმტკიცის გაუმჯობესება, აი ეს თავისი უპირატესობები მასაც აქვს. მაგრამ ის ძირითადი ბენეფიტები, როგორიც არის მაგალითად სიმსივნის რისკის შემცირება, დიაბეტის რისკის მნიშვნელოვანი შემცირება და გულ-სისხლძარღვთა დაავადების გაუმჯობესება, უფრო აერობულ ვარჯიშებს ახასიათებს.